მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამ თადოლიძე ვარ. დღეს საზრგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მორიგის ხდომა გაიმართა. Deputatებმა მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების საპრივატიზაციო ნუსხას უყარეს კენჭი და ასევე დაამტკიცეს ქუჩების სახელების გადარქმევის საკითხი. Ქალაქ ოზურგეთში სანაპიროს ქუჩას სახელი გადაერქმევა და ანზორ ერქომაიშვილის სახელი მიენიჭება. Ამის შესახებ ცნობილი დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე გახდა. Დღევანდელ საკრებულოზე ასევე დაამტკიცეს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხაც. Როგორც ხდომაზე მერიის წარმომადგენელმა თამარ ბაქანიძემ განაცხადა, მუნიციპალიტეტი ავტოპარკის განახლებას ახორციელებს და ამიტომ გასაყიდად გამოტანილია ის ავტომობილები, რომელთა რენტაბელობა მერიაში გამართლებულად არ მიაჩნიათ. Შესაბამისად, ელექტრონულ აუქციონზე ორი Hyundai-ის და Lexus-ის მარკის ავტომობილები იქნება გამოტანილი. Სულ 4 საკითხი იყო დღეს განხილული, მათ შორის მნიშვნელოვანს გამბოვავ და გეტყვით, რომ ერთი საკითხი რო სოფელ თხინვალში მოსახლეობის მოთხოვნით ერთ-ერთ შიხს მივანიჭეთ სერის ქუჩა. Და მე მგონი მათ ინტერესები დავაკმაყოფილეთ. Ასევე სანაპიროს ქუჩას გარდაერქვას ქალაქში, ქალაქ ოზურგეთში სანაპიროს ქუჩას გარდაერქვა სახელი და აღარ იქნება სანაპიროს ქუჩა, იქნება ბატონ ანზორ ერქომაიშვილის ქუჩა. Ეს იყო საქართველოს საზოგადოებისას და მოსახლეობის და თვითონ ოჯახის თხოვნითაც. Შემდეგ საკითხი კიდევ ვთქვათ ჩვენს ქონებას, მოძრავ ქონებას, ასე რომ ყიდის მუნიციპალიტეტი და ნებისმიერ მსურველს წარმატებებს უსურვებ. ფასიც განსაზღვრულია, სამხარეულმა შეაფასა, თუ რა აღერს თითოეული მანქანა შემთხვევაში და შემძენებს წარმატებებს უსურვებ. College Horizon-ში ოზურგეთის 2024 წლის ბიუჯეტის პროექტი საჯაროდ განიხილეს. Საჯარო განხილვას რიგითი მოქალაქეები, არასამთავრობო სექტორისა და IP-ის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ამ ეტაპისთვის ფინანსური დოკუმენტი 37 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მომავალი საფინანსო დოკუმენტის განხილვა ამჯერად საჯაროდ მოხდა. მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა პავლე ჭყონიამ პროექტის პრეზენტაცია სლაიდების მეშვეობით წარმოადგინა და დამსწრედ ის 7 პრიორიტეტი გააცნო, რომელიც 2024 წლის ბიუჯეტს ექნება. Infrastructura, განათლება, გარემოს დაცვა და დასუფთავება, კულტურა, ახალგაზრდული მიმართულებები, ჯანდაცვა და სოციალური სფერო. Ეს ის პრიორიტეტებია, რომელზედაც აქცენტები გაკეთდა. Უფრო კონკრეტულად კი ინფრასტრუქტურაში 6 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი, გარემოს დაცვასა და დასუფთავებაზე 4 მილიონი ლარი. განათლება, კულტურა, სპორტი და ახალგაზრდული მიმართულებებისთვის 8 მილიონი ლარი დაიხარჯება. ეკონომიკურ განვითარებაზე 4 მილიონი ლარი. წარმომადგენლობითი და ადმინისტრაციული ორგანოების დაფინანსება 9 მილიონი ლარი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ფინანსებისა, რაც სხვადასხვა პრიორიტეტულ სფეროს მოხმარდება. ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვას რიგითი მოქალაქეები, არასამთავრობო სექტორისა და სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრა ინტერაქტიული იყო და კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. დაისვა მიუსაფარი ძაღლების პრობლემა, პარკირების, სტიქი, დაზარალებული მოსახლეობის დახმარების საკითხი. ბიუჯეტის საჯარო განხილვა ჩვენ მოქალაქეებს, სამოქალაქო სექტორს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დავაყენოთ ის საკითხები ხელისუფლების წინაშე, რაც უნდა იქნეს ასახული მნიშვნელოვან ფინანსურ დოკუმენტში, რომელსაც ბიუჯეტი ქვია. სწორედ ახლა ეს პროცესი მიმდინარეობს და გვაქვს გარკვეულ ტიპის ინიციატივები ჩვენ, რომ ეს საკითხი, გარკვეულ ტიპის პრობლემები, რომლებიც არსებობს ჩვენს მუნიციპალიტეტში, იქნეს გადაჭრილი. შესაბამისად, ის საკითხები, რაც ახლა ამ წუთისათვის იყო დაყენებული, ეს იყო მნიშვნელოვანი საკითხი ჩემს მიერ, მაგრამ არსებობს კიდე ცალკეული დეტალები, რომლებიცაც ჩვენ წერილობითი სახით წარუდგენთ ხოლმე ხელისუფლებას იმისათვის, რომ ამ საკითხზე ვიმუშაოთ. ბიუჯეტი ამ მომენტისათვის არის უკან დაბრუნებული საკრებულოს მიერ და ხელახალი განხილვისათვის 10 დეკემბრამდე უნდა წარმოადგინოს ახალი რედაქციით მუნიციპალიტეტმა და ბუნებრივია ჩვენ ამ პროცესს გავყვებით იმისათვის, რომ ყველა ეს ინიციატივა, რომელიც ჩვენს მიერ იქნა დაყენებული, ასახვა პოვოს დატკიცებულ ბიუჯეტში. ჩვენი ჩართულობა ამ კუთხით არის, ჩვენ წარმოადგენთ ამ შემთხვევაში კომპანია CBI-ის, რომელიც არის საკონსულტაციო კომპანია და USAID-ის ფინანსურ მხარდაჭერით ჩვენ უწევთ ტექნიკურ დახმარებას მუნიციპალიტეტებს, რამდენიმე მუნიციპალიტეტი არის
Bugetis, proiectele vestan dacă au șirebit, anu sa bugetul procesan dacă au șirebit, am etapze, ședile băieți cu asurma zugetis municipal, deci pina asta ministris, țana bile, tant chitse bule, programul bugetis metodologului scut hitares, sacmot, tidici insula, tunța, dar ce ne liaris, RTC suste, a se uit hode, SRS, Mosahleub, Sactiuri, Chartuluba, sa bugetul procesi, da, am cut hitat, ședile băieți cu asurma zugetis municipal, deci sa sahelotrom, unde unul cel și cu catoalis nebuliaris, bugeti, romeliți, bugetii proiecte, romelic, da, e scăpat, sustat, am să-i sustis, șemțirebas, da, e se kneba, sored, sadska sinabidžim, sarum, osahlovis, proactura, chartulum, a tesa bugetul proces. No, zrugeți municipalitate, stuizalian, nișnolovania, bugeti, ce mușavis proiect, ce mușavis document, ce mușavis proces, ce gatuali sine boli, osmo, kala, ca tamu sadrebe, deși sam am să-ți ajar ogan hilat. Amas, im sahureba, ძირითადი პრიორიტეტები ზურგეთის მუნიციპალიტეტის მომდევნო წლის ბიუჯეტში განსხვავებულია, განსაზღვრულია როგორც წესი ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია, განათლების ხელშეწყობა, სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების განხორციელება, ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა და ასევე გარემოს დაცვა და ეკოლოგია. შესაბამისად, ამ მიმართულებით გათვალისწინებულია ბიუჯეტის ზრდა და დაფინანსების წილის ზრდა. შესაბამისად, გვეგმოთ, რომ გაცილებით მეტი ინვესტიცია განვახორციელოთ მომდევნო წელს. ამ ეტაპზე ბიუჯეტის პროექტი განხილვის პროცესშია. პროექტი საკრებულოში ხელახლა 10 დეკემბერს შევა. ფინანსური დოკუმენტი 37 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. ოზურგეთის მერია ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ მსოფლიო კამპანიას შეუერთდა. კამპანიის ფარგლებში ოზურგეთის მერიის მხარდაჭერით ქალებისთვის და სკოლის მოსწავლეებისთვის ორდღიანი საჯარო ლექცია გაიმართა. Შეხვედრა თემატური ფლეშმობით დაიწყო და კიბერძალადობისა და უსაფრთხოების შესახებ თეორიული, პრაქტიკული მაგალითების განხილვით დასრულდა. Მოწოლ ექსპერტებთან ერთად ახალგაზრდებმა იმსჯელის თანასწორობის პოლიტიკის შესახებ და ასევე იმ გამოწვევების შესახებ, რომელსაც ქალები აწყდებიან. კამპანიის მიზანია ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების გზით ძალადობის პრევენციის ხელშეწყობა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერია შეუერთდა ნარინჯისფერ კამპანიას. კამპანიის მიზანია ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრა, ცნობიერების ამაღლება. Ჩვენ დღეს მე-11 და მე-12 კლასელებს შევხვდით, ვისაუბრეთ ძალადობის ფორმებზე, მათ შორის კიბერძალადობაზე, კიბერუსაფრთხოებაზე, მსგავსი ტიპის შეხვედრებს აუცილებლად გავმართავთ ამასაკის გოგონებთან და ბიჭებთან. Შეხვედრას ჰქონდა ინტერაქციული ხასიათი, სადაც გოგონებმა იმსჯელეს არსებულ გამოწვევებზე, იმსჯელეს იმ პრობლემებზე, რასაც ისინი ყოველდღიურად აწყდებიან თავიანთ თანატოლებში და გამოთქვეს სურვილი ამ ყველაფერთან გამკლავების განსხვავებული ფორმები ჰქონდეს სახელმწიფოს, გამკაცრდეს თქვათ კანონმდებლობა, შემუშავდეს გარკვეული რეგულაციები, რათა იცხოვრონ საფრთხო საზოგადოებაში და ჰქონდეთ მათ მშვიდად ცხოვრების შესაძლებლობა. ასეთი ტრენინგები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დელ ტრენინგზე აუდიტორიის ჩართულობაც იყო, გავცვალეთ აზრები, შევაჯამეთ და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სასიამოვნო და ინფორმაციული იყო. სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი თემები გავშალეთ, რაც თინეიჯერებისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება დღევანდელ თემას, ვისაუბრეთ კიბერუსაფრთხოებაზე, კიბერბულინგზე და ქალთა უფლებებზე. Პროექტის ქალების ხმა გურიიდან ფარგლებში ამჯერად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კვირიკეთში მცხოვრები დარია შათირიშვილის პორტრეტს წარმოგიდგენთ. Tila ce au lebrat iti ceva. Soplis pirobepsi, am denire problema ca da sa atveti. Daria, daria, rac, nici nu bamat. Oi las patronul bamat. Ti, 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 modit, modit. Ca guiante batu, ca robeli sa atie. Ce am unda muastrot? Tili tari s-o rom treiale. Sahșip s-o rupt, scrasuli. Tila este gahuizebit, magram vai rogor, zogi, chiarulis sahi, zogi gide capraze buli. Helpiris da se banat, otvis rigid gaz. Șemdec sa uzme, zog se esunda, zog se esunda, zog sula runda. Mitnezic. Tchelehuara. Șemdec, omzadebada,
ბავშვები მიდიან. მოდი ერთით მე ვიგაისწორე, მოდი. სოფაში ძალიან ბევრი საქმე არის. იმდენი რამის გადაწყვეტა მოგიწევს, რომ სხვა რამეზე ფიქრის დრო აღარ გვაქვს. და ხანდახან ხდება ხოლმე, რომ დავჯდები და რაიმეს ვისაუბრებთ ერთი მეორეში. ჩემი ჰობი იყო ყოველთვის, ახლა უკვე საქმიანობად გადაიქცა ყვავილები. ყვავილები არის ჩემთვის მეგობარიც, ძმაკაციც, ჭირის და ხინის გამზიარებელიც. თითეულს უვლი როგორიც, აი როგორც პატარა სათოთ ბავშვს. ყველას თავისი ისტორია აქვს, აი ნებისმიერ ყვავილს. ეხლა აქ რაც ვარდები არის, ესენი უფრო მეტად ნაკიდი არის, მაგრამ ყველა ვიცი რომელ წელს ვისგან მოვიყვანეთ და როგორც. რომელს უჭირს და რომელს არ უჭირს, რომელს რანაირი ხასიათი აქვს. როგორც პატარა ბავშვები ისე მყვანან. თაობები მიდის, იცვლება და დრო მიდის. შეიძლება გულიც ხსნებოდეს, რაღაც ვერ გავაკეთეთ. ჩვენი თაობა ახლა ძირითადად მაინც უმაღლესი დაამთავრე, ვიყავით დამოკიდებული სამსახურებზე იმაზე და ის ამოიწურა. და უკვე სულ სხვა რაღაცები უნდა წამოიწია წინაპლანზე. და თუ კი უფრო ხშირი შეხვედრა იქნება ქალების, რაღაცას გაუზიარებენ ერთმანეთს. აი ესეთი თუ გინდათ, აი რაღაც გარკვეული კურსებივით რო იყოს, რომელიც თავისი სპეციალობის, თავისი ინტერესის მიხედვით გაერთიანდეს. ჩვენი მომავალი მაინც რატომღაც მგონია, რომ თავისუფლება და ევროპა. თავისუფლება ევროპა, იმიტომ რომ ის მოთხოვნილებები, რაც ჩვენ საზოგადოებას აქვს, მხოლოდ იმ ევროპასთან ინტეგრაციით, იმასთან ურთიერთობით. თავი არის, რომ იმასთან ერთად განვითარდეთ. ბევრი რაღაც, აი რასაც გვია, თუ გინდ წარმოება, თუ გინდ ჩვენი პროდუქციის გასაღება, თუ გინდ ის, რომ ჩვენმა ბავშვებმა საზღვარგარეთ ისწავლოს, სამუშაო საშუალება ქონდეს, მუშაობის საშუალება ქონდეს, ის გამოცდილება აქ ჩამოიტანოს. აი ასეთი საშუალება ევროპა ჩვენი ახალგაზრდობისთვის. ფრთების გაშლა, თავისუფლება, სიცოცხლის სიყვარული და ხიბლი. ხიბლი არსებობისა, ხიბლი სიცოცხლისა, განვითარებისა. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. რამდენად რეალურია რუსეთის, ჩინეთისა და ირანის ალიანსი და აქვთ თუ არა ამ ქვეყნებს საერთო მიზნები და ამოცანები? ეს კითხვა ახლო აღმოსავლეთსა და ევროპის კონტინენტზე მიმდინარე ომების ფონზე სულ უფრო ხშირად ისმის. ანალიტიკოსთა ნაწილი ამბობს, რომ კავშირები მყიფია. ფიქრობ ამ ეტაპზე ეს ძალიან არაბუნებრივი ალიანსია, მათ ბევრი საერთო არ აქვთ, ეს უფრო რეაქციული, იძულებითი ალიანსია. ამას ხელი შეუწყო დასავლეთის ერთიანობამ და მკაცრმა ეკონომიკურმა თუ ფინანსურმა სანქციებმა, რომლებიც ირანისა და რუსეთის წინააღმდეგ მოქმედებს. პეკინი კი, რომელიც მხარდაჭერის გლობალურად გაფართოებას ცდილობს, ანალიტიკოსების აზრით შექმნილი ვითარებით სარგებლობს. პეკინის მიზანია ეს მოცემულობა დანაკარგის გარეშე გამოიყენოს. ჩინეთი ცდილობს შუამავლის როლის მორგებით თავისი გლობალური მხარდაჭერა გაზარდოს და ასე ეტაპობრივად დაუპირისპირდეს მსოფლიო წესრიგს, რომელიც 1945 წლის შემდეგ ჩამოყალიბდა. ეს კი ანალიტიკოსთა შეფასებით ერთ-ერთი მიზანია, რომელიც სამივე ქვეყანას, ირანს, რუსეთსა და ჩინეთს აერთიანებს. კიდევ ერთი მიზანი დასავლეთისთვის ერთდროულად მრავალი გამოწვევის შექმნა. ამის გათვალისწინებით ანალიტიკურ წრეებში ფიქრობენ, რომ ჰამასის წინააღმდეგ ისრაელის ომი ჩინეთისა და რუსეთის ინტერესებშია. როდესაც 7 ოქტომბრის თავდასხმა მოხდა, პუტინი ალბათ კმაყოფილი იყო, რადგან მისთვის მნიშვნელოვანი იყო დასავლეთის ყურადღება გაფანტულიყო. ის ფიქრობს, რომ ეს ვითარება მისთვის ხელსაყრელია. 7 ოქტომბრის შემდეგ უკრაინის მიმართ მედიის ყურადღება შენელდა, აქცენტი ისრაელზე და ღაზის სექტორზე გადავიდა. ეს პუტინს მოსწონს, რომ ამერიკის ყურადღება ისრაელზე გადანაწილდა. ჩინელები ბედნიერები არიან, როდესაც ხედავენ, რომ შეერთებული შტატები ღრმად არის ჩართული ორივე ომში. იქნება ეს ომი უკრაინაში თუ ისრაელის ომი ჰამასის წინააღმდეგ. მათი მიზანია ჩინეთის მიმართ ამერიკის ყურადღება შემცირდეს. პეკინს არ უწევს ჩაერიოს ან ერთ ან მეორე ომში. მათი უპირატესობა განზე დგომა და მოვლენებზე დაკვირვებაა. ფიქრობ, ჩინეთი ვითარების კონტროლს მოთმინებით გააგრძელებს. ვაშინგტონი პარტნიორებთან ერთად ამბობს, რომ დასავლეთი ყველა პრობლემას ერთიანი ძალისხმევით გაუმკლავდება.
და შესაბამისად იმოქმედებს. ბაიდენის ადმინისტრაციის მთავარი მონაპოვარი ის არის, რომ მათ სწორი აქცენტები შეინარჩუნეს. უკრაინის, ასევე ისრაელის მხარდაჭერა გრძელდება. ინდო-წყნარ ოკეანეში დასავლეთის პოზიციები ძლიერდება. ჩინეთს კი ეს ნამდვილად არსურს. ორი ომი და მზარდი დაძაბულობა მსოფლიოს ეკონომიკაზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. ანალიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ დასავლეთის ერთიანობასთან ერთად ეს ჩინეთის, ირანისა და რუსეთის კავშირებს კიდევ უფრო ასუსტებს. ფიქრობ, ჩინეთის ეკონომიკური სირთულეები კიდევ უფრო გაღრმავდება და რუსეთთან კავშირების საკითხი გადაიხედება. პეკინს საკუთარი საზრუნავი ბევრი აქვს. Си Цзиньпинс Америка екзистенциалურ საფრთხედ მიაჩნია. Пекინი არ დაუშვებს ეკონომიკური პრობლემები გაღრმავდეს და ქვეყნის შიგნით ვითარება გამწვავდეს. Სწორედ ამიტომ პეკინი პროცესებს მოთმინებით აკვირდება და თუ რუსეთი როგორც პარტნიორი დასუსტდება, ჩინეთი რუსეთის საშინელ кошмарად იქცევა. გამოცემა New Yorker-ის ავტორი რობინ რაიტი ამბობს, რომ დღეშესაძლოა მსოფლიო ხელოვნურად იყოს დაყოფილი. აქო ის განმარტავს, რომ სულ უფრო საინტერესო ხდება ეგრეთ წოდებული გლობალური სამხრეთის ქვეყნების პოზიცია, რომელიც აზიის, აფრიკის, ლათინური ამერიკისა და არაბული ქვეყნების ნაწილს მოიცავს. Მე არ მომწონს ტერმინი გლობალური სამხრეთი, მაგრამ აუცილებელია ამ ქვეყნებთან ურთიერთობები გაძლიერდეს. მნიშვნელოვანია მათთან უკეთესი მუშაობა და იმის ჩვენება, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საერთაშორისო წესრიგი. დასავლეთმა ამ წლების განმავლობაში ამ ქვეყნებში ამის დადასტურება ვერ შეძლო. გლობალურ სამხრეთში ჩინეთის და რუსეთის მიმართ ინტერესი და მხარდაჭერა მზარდია. რა საერთო აქვთ და რა საკითხებზე მუშაობენ არ ვიცით. ამიტომ როცა ვსაუბრობთ ახალ ალიანსებზე და ალტერნატიულ ცენტრებზე, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ორი ომის ფონზე ანალიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ საერთაშორისო ინსტიტუტების მოქმედებები სუსტია, მათ მიერ გადადგმული ნაბიჯები კი ნაკლებად ეფექტური. გაერო თითქმის სრულად არარელევანტურად გამოიყურება. გარდა ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებისა ან ამ საკითხის კოორდინაციისა, გაერო ძალიან ცოტა რამეს აკეთებს. სწორედ ესაა საზრუნავი. ინსტიტუტები, პრინციპები, იდეები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩამოყალიბდა, ასეთ მნიშვნელოვან მომენტში ნაკლებად ეფექტიანია. ავტორიტარიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში საერთაშორისო ინსტიტუტებისა და ორგანიზაციების როლთან ერთად ანალიტიკოსები დასავლეთის მიერ ერთიანობის შენარჩუნების მნიშვნელობაზე საუბრობენ. მიმომხილველები ფიქრობენ, რომ მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები, მაგალითად გაიზრდება თუ არა მსოფლიოში მემარჯვენე ლიდერთა მმართველობა და მომდევნო წელს შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნები, დასავლეთის ერთობასა და ალიანსებზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. Саба Гуджабидзе, Америкис ხმა, Вашингтони. შეიძლება ითქვას, რომ დენის ხელში სასოფლო მეურნეობის მომავალი უჭირავს. დისტანციური მართვის გამოყენებით ის ახალ ტექნოლოგიას ამოწმებს. სასუქის მრქველი დრონი და ავტომატური მთესოლი რობოტი. სასოფლო სამეურნეო ახალი ტექნოლოგიების არსენალიდან ორი ინსტრუმენტია, რომელსაც ფერმერებს წარუდგენს. სხვა საკითხია და არ წმნო ფერმერები, რომ ისინი გამოიყენონ. ტექნოლოგიებთან დაკავშირებით გარკვეულ შეშფოთებებთან ერთად დიდი ინტერესიც არსებობს. ბრაიან კორკილი საკუთარ ფერმას თავად ოჯახთან ერთად უვლის, ამიტომ ახალი ტექნოლოგიების საჭიროება აშკარაა. ადამიანური ძალის დასაზოგად ეს უზარმაზარი სარგებელი იქნებოდა. თუ სასუქით შესაწამლად დრონს, ჭვავის დასათესად კი ავტომატიზებულ რობოტულ მანქანას გამოიყენებს, ეს მას დროს და ენერგიას დაუზოგავს. თუმცა ტექნოლოგიებთან დაკავშირებით გარკვეული შეშფოთება აქვს. ზოგიერთი მათგანი ძალიან ძვირია, მიუხედავად იმისა, რომ ავტომატურია. მონიტორინგისთვის მაინც ვიღაც არის საჭირო. ბოუმენი ამბობს, რომ გამოსავალი შესაძლოა ამ ტექნოლოგიების ხელოვნურ ინტელექტთან ინტეგრირება იყოს. ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი სიკეთე უფრო ჭკვიანი სისტემებია, რომლებიც უკეთესი გადაწყვეტილების მისაღებად მონაცემთა ანალიზში დაგვეხმარება. მისი თქმით, ეს გადაწყვეტილებები დაეხმარება არამხოლოდ ფერმერებს, არამედ ასევე სოფლის მეურნეობის გლობალური მიწოდების ჯაჭვებს. სოფლიოში მზარდი მოსახლეობის ფონზე, ასევე სასოფლო სამეურნეო მიწების ზრდის ფონზე, წარმოებისა და ეფექტიანობის გაზრდა აუცილებელია. ავტომატური სასოფლო სამეურნეო აღჭურვილობის გლობალური ბაზარი ახლა 100 მილიარდ დოლარს აჭარბებს და ზრდას განაგრძობს. ამ მოთხოვნის დაახლოებით 30% შეერთებულ შტატებზე მოდის. აქ კი მომდევნო 5 წლის განმავლობაში მკვეთრ ზრდას ელიან, რადგან ამ ტექნოლოგიას უფრო მეტი ფერმერი მიიღებს. კეინ ფარბოგი, ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა. დღეისათვის სულ ეს გახლდათ, მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.